კონსტანტინეს გარდაცვალების შემდეგ მისი სამი ვაჟი დადგინდა იმპერატორებად. ვაჟთაგან უფროს, კონსტანტინე მეორეს წილად ხვდა გალია, ესპანეთი და ბრიტანეთი, რომელსაც იგი ჯერ კიდევ მამის სიკვდილამდე მართავდა. მან დაარწმუნა უმცროსი ძმები, გადასახლებული ეპისკოპოსები დაებრუნებინათ და შეეხსენა, რომ ასეთი იყო კონსტანტინე დიდის უკანასკნელი სურვილი. ძალიან ცოტა ხანს იმეფა, იგი მალე ომში მოკლეს. მეორე ძმა კონსტანტი იტალიას, აფრიკასა და ილირიას მართავდა, ძმის სიკვდილის შემდეგ კი მთელს დასავლეთსაც. იგი ჭეშმარიტის სწავლების მხარდამჭერი იყო და მუდამ იცავდა ათანასესა და სხვა ეპისკოპოსებს, რომელთაც არიოზელების დევნიდნენ. მესამე ვაჟი კონსტანცა კი აღმოსავლეთს განაგებდა. იგი მუდამ ერეოდა საეკლესიო საქმეებში, წყვეტდა საღვთისმეტყველო საკითხებს და მუდამ აღუვებდა შუღსა და უთანხმოებას ქრისტიანთა შორის. ამ სუსტი ეპისკოპის, მაგრამ ამავე დროს სასტიკ ადამიანზე დიდ ზეგავლენას ახდენდა გარემოცვა, რომლებიც უმეტესად არიოზელებისაგან შედგებოდნენ. კონსტანცას მეფობის პირველივე წელს გარდაიცვალა კონსტანტინოპოლის ეპისკოპოსი, წმინდა ალექსანდრე. სიკვდილის წინ მას კითხეს, ვინ სურდა მის შემდეგ ეპისკოპოსად დადგენილიყო. მან თქვა, თუ გსურთ გამოწრთობილი მხედრისა და ცხოვრებისეულ საკითხებში გარკვეული კაცის არჩევა, მაკედონია ირჩიეთ. მაგრამ თუ გსურთ განსწავლული დამრიგებლისა და ცხოვრებაში სამაგალითო ადამიანის არჩევა, აირჩიეთ პავლე. მაკედონს არიოზელები განაგებდნენ. პავლე კი ერთ-ერთი იმ დეკანოსთაგან იყო, რომელმაც დევნისას ბევრი დაითმინა ევსტათე ანტიოქიელთან ერთად. იგი სულ ახალი დაბრუნებული იყო გადასახლებიდან. უდამსახურებმა სწორედ ის დაადგინეს ეპისკოპოსად. მაგრამ ამან მეფე გაანაწყენა. მაშინვე გადააყენა პავლე და ევსევი ნიკომედიელი გადმოიყვანა კონსტანტინოპოლში. ამით კი დაარღვია ეკლესიის უფლება, თავად აერჩია ეპისკოპოსი. დაიღო აგრეთვე ნიკეის კრების დადგენილებაც, რომელიც კრძალავდა ერთი კათედრიდან მეორეში ეპისკოპოსების გადაყვანას. ორი წლის შემდეგ, როცა ევსევი გარდაიცვალა, მართლმადიდებლებმა კვლავ პავლე მოიწვიეს ეპისკოპოსად. არიოზელებმა კი მაკედონის კანდიდატურა წამოაყენეს. კონსტანცი ახლა ჩაერია და ჯარიც გაგზავნა პავლეს გადასაყენებლად და დასატუსაღებლად. მართლმადიდებლები გამოესარჩლნენ თავიანთ ეპისკოპოსს. დედაქალაქის ქუჩები სისხლით მოიწყო, მაგრამ კვლავ გაიმარჯვეს არიოზელებმა და ეპისკოპოსად მაკედონი დადგინდა. კეთილმოსავი პავლე კი განიდევნა. შემდგომში ეპისკოპოსების სვლა კიდევ რამდენჯერმე მოხდა იმის დამიხედვით, რომელი პარტია იმარჯვებდა. ამასობაში ალექსანდრიაში დაბრუნდა წმინდა ათანასე გადასახლებიდან. იგი დიდი სიყვარულით მიიღო სამწყსომ, რომელიც ორი წლის განმავლობაში იმყოფებოდა ეპისკოპოსის გარეშე. წმინდა ათანასე დიდი დაუსწრებლად ითვლებოდა ალექსანდრიის მთავარ ეპისკოპოსად. იგი იყო გამოჩენილი ღვთისმეტყველი და მედგრად ეწინააღმდეგებოდა არიოზელებს, რომლებიც ქრისტეს ღვთაებრიობას ეწინააღმდეგებოდნენ. წმინდა ათანასეს მრავალრიცხოვანი თხზულებანი უმეტესად ქრისტეს ორსახოვან ბუნებას მიეძღვნა. მეორე მნიშვნელოვანი ღვაწლი, რითაც გამოირჩა წმინდა ათანასე, გახდა საეკლესიო ცხოვრებაში ბერმონაზონთა დამკვიდრება. მანამდე მეუდაბნოე ითვლებოდა კონკრეტულ მორწმუნეთა ახალ, უცნაურ და ზოგი შეხედულებით ერთგვარ სახიფათო ინიციატივადაც. მეუდაბნოეები მკაცრად აკრიტიკებდნენ ამ ქვეყნიურობას და ხშირად მღვდელმსახურთაც, რომლებიც დევნის შემდეგ ცდილობდნენ მაღალი თანამდებობების დაუფლებას. ყოველ პერიოდში, ყოველ დროს იყვნენ ადამიანები, რომლებიც გზნებარად, მძაფრად განიცდიან ღვთის მადლს და ისინი ბოლომდე იხარჯებიან, რათა ადამიანებამდე მიიტანონ ღვთის სიტყვა და ღვთის მადლი, რაც არის არსებითად მღვდლობის არსი, რაც არის ქრისტიანი მღვდლების, მისი მსახურების გავრცელების, მისი მოღვაწეობის არსი არის სიტყვის გადაგება და ამავდროულად მღვდელმსახურების ჩატარება. და აი ამ პერიოდისთვის ერთ-ერთი ასეთი გამორჩეული ადამიანი იყო ათანასე ალექსანდრიელი, რომელიც ბოლომდე იცავდა ღვთის სიტყვას. იგი 47 წლის განმავლობაში იყო ალექსანდრიის ეპისკოპოსად არჩეული, თუმცა 15 წელიწადი აქედან მან დევნილობაში გაატარა და ეს არერთხელ მოხდა მისი გადასახლება და ამავდროულად თვითონაც რამოდენიმეჯერ გავიდა აერი და ამ დევნას და ცხოვრობდა უდაბნოში, თებეს უდაბნოში მონაზვნებთან ერთად და მონაზვნები და მთლიანად ის ადამიანები, რომლებიც სწორ სარწმუნოებას და უფალთან თანაზიარყოფით ცხოვრობდნენ, მალავდნენ. მან დაწერა სხვადასხვა ნაშრომები, რომლებიც განაკითხებს და აჩვენებს არიოზელთა სწავლების სიმცდარეს. ამავდროულად ის იცავდა და დოგმატიზებულ საკითხებს განიხილავდა და საუბრობდა როგორც ღვთის განკაცების, ასევე ღვთის ბუნების, მამის ძის და სულიწმიდის მდგომარეობაზე, მათ ღვთაებრიობაზე, მათ მოქმედებაზე
და უმარტავდა ადამიანებს თუ რა იყო სწავლება, როგორ იყო, რა არის ღვთის მდგომარეობა და რა არის ღვთის მოქმედება განკაცებაში და რა იყო დარღვევა არეულთა სწავლებისა. ამიტომ აი ათანასე ალექსანდრიელი არის ერთ-ერთი გამორჩეული ადამიანი, როგორც მისი ცხოვრებით, ისე მისი ღვაწლით, საღვთისმეტყველო ნაწარმოებისა ნაშრომების შექმნაში, და ეს არის ერთ-ერთი სვეტი ბურჯი ეკლესიისა, რომელმაც ბოლომდე იტვირთა და აღასრულა ქრისტიანობა. წმინდა ათანასე რამდენჯერმე ეწვია ეგვიპტის უდაბნოს და ცდილობდა იქ მღელვარების ჩაცხრობას. მან თავის თვალით იხილა ბერმონაზონთა ღვაწლი. ორივე მეუდაბნოე მამასთან, ანტონთან და პახომთან დიდი მეგობრობა ჰქონდა და თავადაც ჭეშმარიტი ასკეტი გახლდათ. იგი მთელი ძალისხმევით იცავდა მეუდაბნოეებს ხელისუფლებისგან და განამტკიცებდა ეკლესიას სამონაზონო ცხოვრების წესები. მან პირველმა აიყვანა ბერები მღვდლობისა და ეპისკოპოსის ხარისხში. ათანასეს ძალისხმევით იქცა მონაზონობა ეკლესიის ერთ-ერთ მისაღებ სახით და ეკლესიურობის საწყისადაც. შემდგომში ისტორიამ დაამტკიცა წმინდა ათანასეს ამ ქმედების ჭეშმარიტება. სამონაზონო მოძრაობა კი სულ უფრო გაიზარდა. მონაზონობის მდიდარი სულიერი შესაძლებლობები საბოლოოდ სწორედ ათანასეს დროს აღიარეს. სამწყსო მტკიცე დინახავდა ჭეშმარიტ სწავლებას. დევნამ, რასაც განიცდიდა მათი მასწავლებელი, კიდევ უფრო შეკრა ისინი თავიანთი საყვარელი მწყემსის გარშემო. მაგრამ არიოზელები ვერ ეგუებოდნენ წმინდა ათანასეს ალექსანდრიაში ყოფნას. ისინი ყველაფერს აკეთებდნენ, რომ ახალ იმპერატორს განედევნა იგი. მოიწვიეს კიდე წკრება, სადაც დაადგინეს, რომ წმინდა ათანასეს ადგილი არ იყო ალექსანდრიის კათედრაზე. კრებამ გადააყენა იგი და მის ადგილას დაადგინა თავიანთი ეპისკოპოსი პისტი. ამავე დროს მათ დაუგზავნეს სხვადასხვა ეპისკოპოსებსა და იმპერატორს წერილები, სადაც ათანასეს წინააღმდეგ გამოთქმული ძველი ბრალდებები წამოაყენეს და მას ახალიც დაუმატეს. თავის მხრივ, ყველა ეგვიპტელმა ეპისკოპოსმაც გაგზავნა სხვადასხვა ქალაქებში წერილები, რომლებშიც მათთან არსებულ სიტუაციებს აღნიშნავდნენ და ამასთანავე წმინდა ათანასეს იცავდნენ. ამასობაში ანტიოქიაში ბევრი ეპისკოპოსი ჩავიდა ტაძრის საკურთხებლად, მათ შორის იყვნენ არიოზელებიც, რომლებმაც 340 წელს დაგმეს ნიკეის კრებაზე მიღებული მრწამსი და დაადგინეს ახალი სხვა სიმბოლო. ყველაფერი ეს კი იმით დამთავრდა, რომ შეადგინეს რწმენის 4 სიმბოლო, რომელშიც გამოირიცხა სიტყვა ერთარსი. არიოზელებს ამით სურდათ საბოლოოდ გაენადგურებინათ წმინდა ათანასე. ისინი უკმაყოფილონი იყვნენ თავიანთი ეპისკოპოსით პისტით და ცდილობდნენ ალექსანდრიაში ახალი ეპისკოპოსი აერჩიათ. მათ აირჩიეს კიდეც თავიანთი თანამზრახველი გრიგორი და უწყეს ეს გადაწყვეტილება ალექსანდრიის ეკლესიას. ალექსანდრიის ეკლესიაში კი ამ გადაწყვეტილებამ რა თქმა უნდა უკმაყოფილება გამოიწვია, იმიტომ რომ ისინი მხარს უჭერდნენ ათანასეს და ამასთანავე იცავდნენ თავისი არჩევის უფლებასაც. 40-დღიანი მარხვისას ჩავიდა გრიგორი ალექსანდრიაში და ეგვიპტის ეპარქს დაევალა მისი იქ დამკვიდრება. ეპარქმა უხმო წარმართებსა და იუდეველებს და მათ გრიგორი ძალით შეიყვანეს ეკლესიაში. იქიდან კი განდევნეს მართლმადიდებლები, შეურაცხეს ბერები და მონაზვნები. ეკლესია კი გაძარცვეს და იწყეს მართლმადიდებელთა ტანჯვა-წამება, სცემდნენ და სატუსაღოებში ამწყდებდნენ. ეს სასტიკი და უკანონო ქმედებები არც ვნების შვიდეულში შეუწყვეტიათ, მაგრამ მართლმადიდებლებმა მაინც არ დატოვეს მარტო საყვარელი ეპისკოპოსი. ხალხით ყოველთვის ივსებოდა ტაძარი, როცა იქ ათანასე ატარებდა მსახურებას. ისინი მზად იყვნენ მასთან ერთად სიკვდილისთვის. ბოლოს და ბოლოს, როცა ათანასე დარწმუნდა, რომ მისი ალექსანდრიაში ყოფნა უფრო მეტად აღიზიანებდა მტრებს და ამით საფრთხეში აგდებდა თავის სამწყსოს, ფარულად გაეცალა ქალაქს. შემდეგ კი თავისი ფარული ადგილსამყოფელიდან გაუგზავნა მან წერილები მთელი მსოფლიოს ეკლესიის ეპისკოპოსებსა და აღწერდა არიოზელთა ძალადობას. მხოლოდ ჩემთვის კი არ მოუყენებიათ შეურაცხყოფა, წერდა იგი, არამედ ყოველ თქვენგანს მოგაყენეს იგი, დაირღვა კანონი მამებისაგან დადგენილი. ამით კი ზიანდება რწმენა, რომელიც უფლისაგან და მოციქულებისაგან გადმოკვეცა. თუ ალექსანდრიის ეპისკოპოსის ტყუის, იგი უნდა განისაჯოს მართლმადიდებელ ეპისკოპოსთა მიერ და არა ერეტიკოსებისაგან. და თუ მას აღიარებენ ამ ტახტისათვის უღირსად, მის ნაცვლად ეპისკოპოსი უნდა დაადგინოს იმავე ეკლესიამ და არა ჯარმა, რომელმაც იძულებით ჩამოიყვანა ყველასათვის უვარგისი გრიგორი. მაგრამ მისი ეს ჭეშმარიტი სიტყვები იმ ქვეყანაში, სადაც არიოზელები მძლავრობდნენ და სადაც იმპერატორი მათი მხარდამჭერი იყო, უყურადღებოდ დარჩა. მაშინ ათანასემ გადაწყვიტა დასავლეთში გამგზავრება. იქ მას დახვდა ძლიერი მფარველები. კონსტანტი იმპერატორი და რომის ეპისკოპოსი მან ათანასეს ჩამოსვლამდე შეიტყო მისადმი გამოჩენილი უკანონობის შესახებ. დაგზავნა ყველა ქვეყანაში წერილები ეპისკოპოსების კრებაზე მოსაწვევად.
იგი დიდხანს და დაჟინებით ელოდა არიოზელ ეპისკოპოსებსაც, რომლებიც მას ადანაშაულებდნენ ათანასეს დაცვაში. ბოლოს და ბოლოს გადაწყვიტა გაერჩია ეს საქმე მათ გარეშე და 50 ეპისკოპოსის მონაწილეობით, რომელთა შორისაც იყვნენ თრაკიელი, ილარიელი, პალესტინელი და ეგვიპტიდან განდევნილი ეპისკოპოსები. კრებამ გაამართლა ათანასე და იგი დატოვეს რომში, სადაც მას უაღრესად სცემდნენ პატივს. მისი მეშვეობით გაეცნენ შემდეგ ისინი აღმოსავლეთში განდეგილთა ცხოვრებას. მისმა დამრიგებლურმა ქადაგებებმა გააღვიძა მათში თვითშეწირვის განცდა. უფალზე მთლიანად მინდობილ ათანასეს ძალიან აწუხებდა ალექსანდრიის ამბები, სადაც მართლმადიდებელთა მდგომარეობა სულ უფრო და უფრო მწვავდებოდა. არიოზელთა მიერ დადგენილი ეპისკოპოსი გრიგორის დევნი და ყველა ეპისკოპოს, ვინც არ ეთანხმებოდა მასთან მსახურებას, წმინდა ღვთისმსახური პოტაემის სიკვდილის პირამდეც კი მიიყვანეს წამებით და ატუსაღეს ბევრი ეპისკოპოსი. ღატაკებს, რომლებიც ეკლესიურები იყვნენ, წართვეს ყველაფერი, რაც კი გააჩნდათ. განსაკუთრებით იგვემებოდნენ ის ადამიანები, რომლებიც ეჭვმიტანილები იყვნენ ათანასეს ერთგულებაში. ამასობაში ალექსანდრიაში გარდაიცვალა ათანასეს და. გრიგორმა კი აკრძალა მისი დაკრძალვა. მაშინ ქრისტიანები იძულებულნი გახდნენ იგი ფარულად დაეკრძალათ. ასე გაგრძელდა 5 წელი. ბოლოს და ბოლოს დასავლეთის იმპერატორმა კონსტანტმა გადაწყვიტა ღიად დაეჭირა მხარი ათანასესათვის. მან დაარწმუნა ძმა მოეწვია კრება და გადაეხედა მისი ბრალდებებისათვის, დათუ წმინდა ათანასე გამართლდებოდა დაებრუნებინა იგი ალექსანდრიაში. კონსტანცა მართლაც მოიწვია კრება სარდიქში, რომელიც ორივე ძმის სამეფო საზღვრების მახლობლად მდებარეობდა. ამ კრებას 70-მდე ეპისკოპოსი დაესწრო, მათ შორის იყვნენ დასავლეთის გამოჩენილი ეპისკოპოსებიც. ჩამოვიდნენ ათანასეს მტრებიც, მაგრამ რომ დაინახეს, უმეტესობა მხარს უჭერდა ათანასეს. მათ კი არ გააჩნდათ საკმარისი მხილებები მის წინააღმდეგ. სასწრაფოდ გაეცალნენ იქაურობას და სხვა ქალაქში, ფილიპიპოლში გამართეს კრება. ამ ქალაქს განაგებდა აღმოსავლელი იმპერატორი. ამიტომაც იქ არიოზელები თავს უფრო დაცულებად გრძნობდნენ. ეპისკოპოსებს, რომლებიც არ ეთანხმებოდნენ, ატუსაღებდნენ. ათანასეს ბევრ მხარდაჭერს კი კლავდნენ. მათ ალექსანდრიაშიც გაგზავნეს შეტყობინება, რომ დაეხოცათ მართლმადიდებლები, რომლებიც მათთან გამოჩდებოდნენ. ყველაფერ ამას ისინი აკეთებდნენ კონსტანცას მხარდაჭერით, რომელიც ძმის შიშით ათანასეს აშკარად ვერ ეწინააღმდეგებოდა. არიოზელები მიმართავდნენ ყველაზე მდაბალ და სამარცხვინო ქმედებებს, რომ როგორმე დაედანაშაულებიათ მეფის თვალში მართლმადიდებელი ეპისკოპოსები და იმპერატორიც, რომელსაც სრულიად სჯეროდა მათი, იქცა კიდეც მათ ბრმა იარაღად. ამასობაში კი სარდინკის კრებამ, რომელმაც გამოიძია ყველა დეტალი, სრულიად გაამართლა ათანასე. უფრო მეტიც, დადგინდა, რომ ნიკეაზე მიღებული წამსის გარდა არ მიიღებოდა არც ერთი წამსი. მაშინ კონსტანტა მოსთხოვა ძმას, რომ დაებრუნებინა ათანასე თავის ადგილას და თუ ის ესე არ მოიქცეოდა, მაშინ გამოიყენებდა ძალას და იძულების წესით დააბრუნებდა ათანასეს თავის სამწყსოსთან. კონსტანცა შეაშინა ძმის მუქარამ და უხმო ათანასეს ალექსანდრიაში. შესუდგა, სულაც არაფერი შეუცვლია მართლმადიდებელთა მიმართებაში. ათანასემ დააყოლა ალექსანდრიაში ჩასვლა, რადგან იცოდა, რომ კონსტანცა იქ მას მოკლავდა. და კონსტანცა მორი წერილი მისწერა ზეგიზე ათანასეს და ევედრებოდა, რომ დაბრუნებულიყო ალექსანდრიაში. იგი მას პირდებოდა, რომ იქ მისი მფარველობის ქვეშ იქნებოდა. ახლა კი შეცვალა ბრძანებები, რომლებიც მართლმადიდებელ ეპისკოპოსთა წინააღმდეგ ჰქონდა გამოცემული. მან სამოქალაქო ხელისუფლებას დაავალა, რომ დიდი პატივით მიეღოთ ათანასე. და როცა 345 წელს გარდაიცვალა ალექსანდრიის ეპისკოპოსი, ათანასეც დაბრუნდა ალექსანდრიაში. მისი დაბრუნება ნამდვილ დღესასწაულად იქცა. ხალხი ხმამაღალი შეძახილებით შემოერტყა მამაც მწყემს ირგვლივ. იგი 7 წელი იყო დევნაში. ახლა კი სამწყსო ზეიმობდა მის დაბრუნებას. ანტიოქიაში ათანასეს იმპერატორიც თავაზიანად შეხვდა. ამან დააფრთხო ათანასეს ყველაზე სახიფათო მტრებიც კი. ახლა ისინი თავხედური მლიქნელობით ცდილობდნენ მისი გულის მოგებას და წერილებშიც კი განეკითხავდნენ იმ სწავლებას, რასაც აქამდე ასე თავგამოდებით იცავდნენ. ყველაფერ ამას ისინი შადიოდნენ შიშითა და იმ ფარული სიძულვილით, რაც ხელსაყრელ პირობებში კვლავ უნდა აფეთქებულიყო. ათანასე კარგად იცნობდა თავის მტრებს და არ სჯეროდა მათ. მთელი თავის საქმიანობა სამწყსოსკენ წარმართა, რათა მათში ჩაეცხრო მტრებისადმი სიძულვილი. მან განამტკიცა და ჭეშმარიტების გზაზე დააყენა ბევრი შეცდომილი. ჭეშმარიტებისთვის დევნა მასში კიდევ მეტი მუშურნეობა გააღვიძა. ეკლესიაც განაახლა თითქოს სულით.
მაგრამ კონსტანცა თავს ისევაძლევდა უფლებას, რომ ჩარეულიყო საეკლესიო საკითხებში და თავად გადაეწყვიტა იგი. მან გადაწყვიტა ხალხში გაერცელებინებ წამსი, რომელიც არიოზულთა კარნახით დაწერა და ასაღებდა თითქოს იგი ზეციდა შთაგონებული ყოფილიყო. ამან აღაშფოთა ხალხი. 353 წელს კონსტანცას მიერ ჩატარებული მთელი რიგი შიდა ომების შემდეგ იგი გახდა იმპერიის ერთ მმართველი. მაშინ კი გამოამჟღავნა თავისი მოჩვენებითი დამოკიდებულება ათანასესადმი. არიოზელები კი სრულ მორჩილებას უცხადებდნენ ნიკეის კრების მონაწილეთაგან განსხვავებით და ისევ დაიწყეს მართლმადიდებელთა დევნა. 352 წელს გარდაცვლილი რომის ეპისკოპოსი იულიანე ლიბერტიმ შეცვალა და ახლა კონსტანცა მას მოსთხოვა მოეწვია ახალი კრება და გაესამართლებინა ათანასე. თვითონ კონსტანცა ფარდა სამოფარებული ესწრებოდა კრებას. კრებაზე მაინც გამოჩნდნენ მამაცი ეპისკოპოსები, რომლებიც არ შეუშინდნენ სიმართლის დაცვას. სარდინიული ქალაქის კალიარის ეპისკოპოსმა სრულიად განაკარწმა ათანასეს მიმართ წამოყენებული ყველა ბრალდება და უარი განაცხადა ხელი მოეწერა მის საწინააღმდეგო ბრალდებებს. მაშინ კონსტანცა საშინლად განრისხებული შეიჭრა დარბაზში და დაიღრეალა. ეს მეორე ბრალს ათანასეს ამიტომ ბრძანები ირწმუნოთ იგი. ეკლესია გრძელავს სასამართლოზე არმყოფი ადამიანის გასამართლებას და ერეტიკოსებთან ერთობას შეეწინააღმდეგა. ეს ჩემი ნებაა თქვენთვის კანონი. დაიძახა ხმამაღლა კონსტანცამ და თუ მას არ გაემორჩილებით გადაგასახლებთ. ამ სიტყვებით კი მახმალიც კი შეშვა. ამან ბევრი დააფრთხო. მაგრამ ევსები ვარცელელი, დიონისე მილანელი მაინც შეუდრეკელად იდგნენ. ამის გამო ისინი გადაასახლეს კიდეც, თუმცა საუბარ შემდგომში განვაგრძობთ.